წელიწად ნახევრის განმავლობაში ევროპის კონტინენტზე მიმდინარე ომი და შეცვლილი უსაფრთხოების გარემო, ესა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად ცვლის როგორც სხვადასხვა ქვეყნების, ასე რა თქმა უნდა, საქართველოს უსაფრთხოების გარემოს და რა თქმა უნდა ქმნის განსაკუთრებით მძიმე დართულ ფონს ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატისთვის. ახლა უკვე 52-18 ფორმატის რაუნდის ფარგლებში საქართველო შეიძლება დაიცვას საკუთარი პოზიციები რუსეთის ფედერაციასთან, ამაში რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა არ არის მარტო მას ახმარებიან საერთაშორისო პარტნიორები ჟენევის მოლაპარაკებების თანათავმჯდომარეები და თუ ჩვენს თავარ მომლაპარაკებელს ქართული დელეგაციის ხელმძღვანელს ლაშად არსალიას გაუჯერებთ რაუნდიდან რაუნდამდე საერთაშორისო პარტნიორთა დახმარება, საერთაშორისო პარტნიორთა პოზიციების სიმყარე იზრდება რა თქმა უნდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ადრე თუ გვიან ამ ზეწოლით რუსეთის ფედერაციას აუცილებლად მოუწევს დაკისრი საერთაშორისო ვალდებულებების შესრულება, პირველ რიგში იმ ვალდებულებების შესრულება, რომელიც ოკუპანტ სახელმწიფოს ნაკისრი აქვს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებით 6 პუნქტიანი შეთანხმებიდან, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან საოკუპაციო ჯარების გაყვანას და რა თქმა უნდა საკუთარ სახლებში დევნილების დაბრუნებას. დევნილების დაბრუნება, ეს არის ეს ერთ-ერთი საკითხი, გადამწყვეტი საკითხი შეიძლება ვთქვათ, რომელიც დღის წესრიგში დადგომისასაც ჟენევის მოლაპარაკებათა ფორმატში გასული რაუნდების დროს რუსეთის ფედერაცია ტოვებდა ხოლმე მოლაპარაკებათა მაგიდას და რაუნდები იშლებოდა. ნახოთ როგორი იქნება ამ შემთხვევაში უკვე 52-18 რაუნდის შედეგები, რომელიც ოფიციალურად შედგება ხვალ დღეს კი უკვე დღევანდელი დღე კი განკუთვნილია ტრადიციულად ტექნიკური ხასიათის შეხვედრებისთვის. უნდა ითქვას ისიც, რომ ფონს განსაკუთრებით ამძიმებს ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე ჰყავს ახლა საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში. ისიც, რომ მეჭვის ხევიდან გატაცებული 6 ადამიანი გუშინ ჟენევის მოლაპარაკებების რაუნდამდე ერთი დღით ადრე უკვე გათავისუფლდა, თუმცა საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში რჩება კიდევ საქართველოს 11 მოქალაქე, აქედან 4 ოკუპირებული აფხაზეთის, ხოლო დანარჩენი ოკუპირებული ცხინვალის ტერიტორიაზე, რაც საქართველოს ქართული დელეგაციის წარმომადგენლებს კიდევ ერთხელ აძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ რუსეთის ფედერაცია ჰუმანიტარულ საკითხებს, ადამიანის უფლებებს და მათ სიცოცხლეს იყენებს პოლიტიკურ საკითხებზე ვაჭრობისთვის, რაც არის დაუშვებელი. და ამ შემთხვევაშიც ვნახოთ, როგორი იქნება 52-18 რაუნდი. დღეს იქნება თუ ხვალ იქნება რუსეთს მოუწევს თავისი საერთაშორისო ვალდებულებების შესრულება და ამაში განსაკუთრებული როლი უკავია ჩვენი პარტნიორების პოზიციას, რასაც ცალკე მინდა ხაზი გაუსვა იმ პტიცებს ხარდაჭერას, რომელიც საქართველოს გააჩნია თავისი პარტნიორების მხრიდან, ევროკავშირიდან, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, მთლიანად საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და ჟენევაში სულ უფრო მზარდად იზრდება, სულ უფრო იზრდება ზეწოლა რუსეთის ფედერაციაზე, რომ მან შეასრულოს თავისი ვალდებულებები. უპრეცედენტოდ მაღალი რაოდენობა არის საქართველოს მოქალაქეების დაკავებული, რუსეთი პერიოდულად აკავებს ხოლმე საქართველოს მოქალაქეებს, იყენებს მას როგორც ეკელის ზეწოლის მექანიზმს და შემდგომ რამდენიმე მათგანის გათავისუფლება უნდა წარმოაჩინოს როგორც პოზიტივი და წინგალდადგმული ნაბიჯი. ეს არის ცალსახად პროვოკაციული მიდგომა და პროვოკაციული პოლიტიკა ზოგადად. ჟენევის მოლაპარაკებებს აქვს განსაკუთრებული დატვირთვა, რადგან როდესაც ოკუპირებული ტერიტორიებზე და საოკუპაციო ხაზს გასწრუ ხდება ადამიანის უფლებების დარღვევა თუ საერთაშორისო სამართლის სხვა დარღვევა, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი რეაგირების ფორმატი სწორედ არის ჟენევის მოლაპარაკებები, რომ საკითხები გადაიჭრას ხოლმე სწრაფად. თუ საკითხების გადაჭრა ამ ფორმატში არ ხდება, ჩვენ შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენს ინტერესებს ვიცავთ საერთაშორისო სამართლებში და წინა რაუნდებისგან, წინა წლებისგან განსხვავებით, ჩვენ ახლა უკვე გვაქვს როგორც სტრასბურგის, ისე ჰააგის სასამართლოების გადაწყვეტილებები, რომელთაც დადგენილია, რომ 2008 წლის ომში საქართველოს სახელმწიფო და ქართული ჯარი მოქმედებდა საერთაშორისო სამართლის სრული დაცვით და თუ ვინმე რამეს არღვევდა, ეს ხო რუსეთის ფედერაცია. საქართველოს ახლა უკვე ზურგს უმაგრებს არამხოლოდ საერთაშორისო პარტნიორთა მტკიცე პოზიცია, არამედ სამართლებრივი გადაწყვეტილებებიც, მათ შორის სტრასბურგისა და ჰააგის სასამართლოების, რომელიც მომხდა 2008 წლის ომზე, სულ პასუხისმგებლობას აკისრებს, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაცია. როგორც ქართული დელეგაციის წარმომადგენლები ამბობენ, ადამიანის უფლებრივი მდგომარეობა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე კვლავინდებურად არის ძალიან მძიმე, კვლავინდებურად დღის წესრიგში დგას მშობლიურ ენაზე განათლების მიღების თუ გადაადგილების თავისუფლება.
უფლება, ფუნდამენტური უფლებების შეზღუდვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ჩვენი მოქალაქეებისთვის, რა თქმა უნდა, ესეც იქნება მშელობის ერთ-ერთი მთავარი თემა, თუმცა რა თქმა უნდა, ჟენევის მოლაპარაკებების 58 რაუნდიც იქნება ფოკუსირებული 6 პუნქტიან შეთანხმებაზე, ვინაიდან სწორედ 6 პუნქტიან შეთანხმებას და მის შესრულებას ეფუძნება ჟენევის მოლაპარაკებათა რაუნდი საბოლოოდ იმისათვის, რომ რუსეთმა ადრე თუ გვიან შესრულოს ამ შეთანხმების ნაკისრი ვალდებულებები და გაიყვანოს ჯარები საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან. Gmadlob Salome, Salome Kokeshvili, saobrobda pirdapir eterši.